პირველ რიგში მინდა ხარება გამოვხატო და მიუსამძიმრო ოჯახის წევრებს, წირის უჭირის უფლებს. დღეს ერთის მხრივ მძიმე დღეა, მეორეს მხრივ ძალიან აღსანიშნავი დღეა, ვინაიდან და რადგანაც მეხსიერება იმის შესახებ, თუ რა ერი ვართ ჩვენ, რა ქვეყანა ეს, შედგება ამ ბიჭების საქციელის შესახებ მეხსიერებისგან. ეს იყო განსაკუთრებით თავდადებული, ალალი ხალხი, რომლის ქმედება ჩანდენილი აი მაშინ იყო, არის ნამდვილად სამაგალითო ყველა ჩვენთვის, ახალგაზრდობისთვის. ჩემი მეუღლე იყო, 23 წლის მერე მოხდა მისი გადმოსვენება და ამოცნობა. ძალიან მძიმეა და ამავე დროს ძალიან სასიხარულოა ოჯახისთვის, რომ ჩვენ გოცოდინება მისი საფლავი. Да, амისთვის ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველა იმ ადამიანს, ვინც ეს უდიდესი საქმე გააკეთა. ეს არის ოჯახისთვის მართლაც და ოჯახის წევრებისთვის ძალიან დიდი შვება, რომ ჩვენ გვეცოდინება ჩვენი ოჯახის წევრის საფლავი. და შეგვეცლება მისვლა და სანთლის დანთება და დაუბრუნდა თავის მიწას.